ხეს ვისაუბრებთ სამცხე ჯავახეთის შესახებ და ჩვენ შემოგვერთდება Skype-ის საშუალებით მაიკო იველაშვილი ჟურნალისტი და უფრო დეტალურად იმ თემაზე რაც გუშინ გავშალეთ დღეს შევეცდებით უკვე სხვა რეგიონის მაგალითზე ვისაუბროთ. მაიკო მგონი ყავს უკვე Skype-ში. მოგესალმებით ქალბატონო მაიკო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საღამომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა თქვენ. პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ ალბათ არჩევნებზე აქტიურობის დინამიკის შესახებ, რამდენად მაღალი იყო ამორჩეულის აქტიურობა 28 ოქტომბერს და რამდენად მოსალოდნელი იყო ის შედეგი, რაც მივიღეთ. რაც შეეხება არჩევნების დღეს 28 ოქტომბერს, მოსახლეობის აქტივობა ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ იყო მაღალი, მაგრამ თუ შევადარებთ ჩვენ წინა არჩევნების მონაცემებს, იგივე 2017, იგივე 2016, ცხადია, წელს ეს იყო გაცილებით ნაკლები, ვიდრე წინა არჩევნებთან შედარებით. რაც შეეხება შედეგს და ასე ვთქვათ რომელმა კანდიდატმა გაიმარჯვა, ესეც არ იყო ასე ვთქვათ ძნელად გამოსაცნობი სამცხე ჯავახეთში. მოგეხსენებათ, რომ სამცხე ჯავახეთი ეს არის ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონი, შესაბამისად დიდწილად აქ ყოველთვის იმარჯვებდა მართველი ძალა. ამჯერადაც ესე მოხდა და მე შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ სამცხე ჯავახეთი არის ერთადერთი რეგიონი, ყოველ შემთხვევაში მე რა ინფორმაციაც მაქვს ჩემი კოლეგებისგან და მეგობრებისგან, სადაც აბსოლუტურად ექვსივე მუნიციპალიტეტში გამარჯვება მოიპოვა სამთავრობო კანდიდატმა, მართველი ძალის მიერ წარდგენილმა მხარდაჭერმა კანდიდატმა. ეს არ იყო ცხადია მოულოდნელი, თუმცა თუ ჩვენ გადავხედავთ პროცენტებს, ვთქვათ როგორი იყო ხოლმე პროცენტები წინა არჩევნებთან შედარებით და როგორი იყო ამჯერად, მაგალითად იგივე ახალციხეში ვთქვათ მხოლოდ 56%-ის აღება მოახერხა, გაიმარჯვა, გავიდა პირველ ადგილზე, მაგრამ მხოლოდ 56%-ით. რაც შეეხება ჯავახეთს, სადაც ტრადიციულად იყო ხოლმე 90-95% აქაც მნიშვნელოვნად არ იკლება, დაახლოებით 60%-ამდე აღებული, შესაბამისად აქტივობა ნამდვილად არ შეიძლება ითქვას, რომ არ იყო ისეთი მაღალი, როგორც სხვა დროს. დიახ, ქალბატონო მაიკო, შეგიძლიათ ისაუბროთ ამ პასიურობის გამომწვევ მიზეზებზე, რა შეიცვალა არჩევნებიდან არჩევნებამდე და რატომ მივიღეთ ის შედეგი, რაც იყო, რაც დაფიქსირდა 28 ოქტომბერს, რატომ იყო ესეთი დაბალი მაჩვენებელი მოსახლეობის ამომრჩევლის? ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად იმის თქმა რთულია რა იყო ამის მიზეზი, მაგრამ ალბათ ძალიან ბევრი რამ. ყოველ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გავდიოდით და ვეკითხებოდით მოსახლეობას, თუ ასე ვთქვათ, მომეპირველ პრობლემად ამ სოციალურ სიდუხჭირეს არ ჩავთვლით, მათი მხრიდან ყოველთვის ისმოდა საყვედური ორი, ასე ვთქვათ, კონკრეტული ხაზით. ეს იყო ნარკოპოლიტიკა, ანუ მარიხუანას ლეგალიზება, რასაც თითქმის ყველა ადამიანი, ვისთანაც კი გამოკითხვაზე გავდიოდით, აპროტესტებდა, და ასევე აგვისტოს ომის დაწყების თემა, რომ ომი დაიწყო საქართველომ, რადგან ექვსივე მუნიციპალიტეტში სამცხე ჯავახეთის თითქმის არიან გარდაცვლილები აგვისტოს ომში და მონაწილეები ხომ არიან ექვსივე მუნიციპალიტეტიდან. ამიტომ ეს ორი თემა ვფიქრობ გახდა ასე ვთქვათ ბარომეტრი იმისა, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს ან უბრალოდ არ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა, ან ვთქვათ მათი ნაწილი, როგორც ჩვენთან საუბარში აცხადებდა, უბრალოდ გადაეხაზა ყველა კანდიდატი. მე უბრალოდ შემიძლია ვთქვათ, ეს არის რადიო ნორის მონაცემები, ეს არის ჯავახეთში მაუწყებელი სათემო რადიო, რომელმაც თქვა, რომ მიხეილ სალუაშვილმა, ეს ერთ-ერთი პირველი კანდიდატი იყო, პრეზიდენტობის კანდიდატი, შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მეტი ხმა მიიღო ნინო წმინდაში და იქ ეჭობენ, რომ მიხეილ სალუაშვილი უბრალოდ ამომრჩეველს აერია მიხეილ სააკაშვილში. სხვა შემთხვევაში, ვთქვათ, რა იყო ამის მიზეზი, კიდევ ამბობ, ალბათ რთულია, თუმცა ცალსახად შეიძლება იმის თქმა, რომ საზოგადოება არის გაზრდილი. ყოველ შემთხვევაში პროტესტის, ვთქვათ, უკმაყოფილების გამოხატვის მომენტი მათი მხრიდან და ვთქვათ არგუმენტების დონეზე, რომ რატომ გააჩნიათ ის პოზიცია, გაცილებით უფრო მეტი იყო ამ წინა საარჩევნო პერიოდში. ეს პროტესტი და ეს განწყობა რამდენად შეიძლება გაგრძელდეს მეორე ტურში და როგორ შეიძლება აისახოს უკვე ორ დარჩენილ კანდიდატის შორის, ვთქვათ, არჩევნის გაკეთებაზე?
რთულია ამის თქმა, რადგან ძალიან ბევრი მათგანი ასევე ჩვენთან საუბარში იმასაც აცხადებს, რომ ხმას აძლევს თქვათ არა მისთვის არულ კანდიდატს, არამედ ხმას აძლევს იმისთვის, რომ თქვათ არ გავიდეს კონკრეტულად თქვათ სამთავრობო კანდიდატი, მთავრობის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი. სამწუხაროდ ეს მომენტიც არის, როცა თქვათ ადამიანები ირჩევენ არა მას, ვინც უნდათ, არამედ უბრალოდ მის წინააღმდე აძლევენ ხმას. რა შეეხება მეორე ტურს, ცხადია, რთულია პროგნოზირება, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში 2 წლის წინ, როდესაც საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდა ახალციხეში, მაშინ ქალაქის მერი გახდა დეპუტატობის კანდიდატი, შესაბამისად ჩატარდა 2 არჩევნები ერთდროულად, ანუ დეპუტატის და მერის ასარჩევად. პირველ ტურში აბსოლუტურად 2-ვე მათგანმა წააგო პირველი ტური ოპოზიციის კანდიდატებთან, მაგრამ მეორე ტურში აბსოლუტური გამარჯობა მოიპოვა 2-ვე მათგანმა. რა ხერხებით, როგორი საშუალებით, ეს ცალკე თემაა, მაგრამ ახალციხეში რეალურად ეს შედეგი დადგა. დიახ, მაიკო, საინტერესოა, თქვენ თქვით, რომ ერთ-ერთი მოტივაცია ისიც იყო წასვლისო, ვთქვათ, რომელი კანდიდატი ამ შემთხვევაში სამთავრობო კანდიდატის მხარდაჭერა არ სურდა. საინტერესოა, გავლენები რამდენად დიდია ზოგადად სახელისუფლებო წნეხი ადგილობრივ მოსახლეობას და ზოგადად ხელისუფლებისგან ისინი რას ითხოვენ, რა იქნება მისთვის მაგ და მახსენა მეორე ტურში ჯერ არ ვიცით რა იქნება, მაგრამ აი არჩევნებზე წასვლის მთავარ მოტივატორად რა შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს. ამ შემთხვევაში ალბათ შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, სწორად მიტანილი სლოგანები თუ მესიჯები ამ მომჩევლამდე. ეს ერთი და მეორე, ალბათ საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ მაინც სოციალური მდგომარეობა, იმიტომ რომ რეალურად სამცხე ჯავახეთში არის ის პრობლემა, დაცლილი სოფლები, მიგრაცია ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, სოციალურად დაუცველი ოჯახების რაოდენობა, რომელთაც მოეხსნათ დახმარება, თითქმის ყოველდღიურად იზრდება. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ნომერ პირველი ფაქტორი, რამაც ვთქვათ, ეს გადაწყვეტილება მიაღებინა საზოგადოებას. მაიკო, საინტერესოა, ასევე ისიც თქვენ გზავნილებზე ისაუბრეთ, თქვათ, პოლიტიკური გზავნილები, ჩვენ გუშინაც მარნეულის შესახებ საუბრობდით. წინასაარჩევნო თუ შუა 28 ოქტომბრამდე რა პოლიტიკური გზავნილები იყო, რა მესიჯები იყო, რამდენად კარგი გამოხმაურება ქონდა ამ კონკრეტულ გზავნილებს მოსახლეობაში, გვაინტერესებს რა ფონი იყო არჩევნებამდე ამის შესახებ როგორ საუბროთ. რა იყო ის დაპირებები თუნდაც ყველაზე კარგად რაც ჟღერდებოდა? ძირითადად რომ გითხრათ, რომ აქტიურობა იყო, ვთქვათ, იგივე კანდიდატების მხრიდან, ნამდვილად ამის თქმა ისე არ შეგვიძლია. სულ 5 პრეზიდენტობის კანდიდატი იმყოფებოდა სამცხე-ჯავახეთში და აქედან თქვათ, ყველაზე აქტიური იყო ევროპული საქართველოს კანდიდატი, იგი 5 ჯერ იყო ჩამოსული სამცხე-ჯავახეთში. შეიძლება დანარჩენები თითო-თითოჯერ ან 2 ჯერ, ანუ ჯამში ალბათ სულ რამდენჯერმე მოუწიათ მათ შეხვედრა ამ მომრჩევლებთან. ოპოზიციონერთა, ასე ვთქვათ, დაპირებები ძირითადად იყო სოციალურ თემატიკაზე აგებული. რა შეეხება მართველი პარტიის მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს, მისი, ასე ვთქვათ, დაპირებები და სლოგანები პრინციპში ისედაც ყოველთვის გახდა ცნობილი. 2 მთავარი მესიჯი მისი მხრიდან რაც იყო გამოგზავნილი, ეს იყო ეთნიკური უმცირესობებისთვის, ანუ ორმაგი მოქალაქეობის სტატუსზე მუშაობა, რაც იყო ფრიად მნიშვნელოვანი, და მეორე მესიჯი, ესე ვთქვათ, კონკრეტულად რეგიონზე გათვლილი, ეს იყო, როდესაც მან განაცხადა, რომ იგი იქნებოდა კულტურის ელჩი ტაო-კლარჯეთის ძეგლებისთვის საქართველოში. ცხადია, ეს კონკრეტულ სეგმენტს და კონკრეტულ აუდიტორიას მოიცავდა და ეს, ვთქვათ, ამ მესიჯებმა არ იქონია ძირითადი გავლენა მთლიანად რეგიონის მოსახლეობაზე, მაგრამ მხოლოდ ეს 2 ხაზი იყო იმ პრეზიდენტობის კანდიდატებისა, ვინც, ვთქვათ, ხვდებოდა ამ მომრჩევლს და ვინც, ვთქვათ, აძლევდა დაპირებებს სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობას. შესაბამისად, ცოტა რთულია იმის განსაზღვრა. საბოლოო ჯამში მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს იყო სოციალური ხასიათის დაპირებები, რამაც გავლენა იქონია ადგილობრივ ამ მომრჩევლზე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის არჩევნების საფრთხის შემცველობა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ნახეთ აპირისპირებები ამ დღეების განმავლობაში, ნახეთ ასევე დარღვევები, რომელიც 28 ოქტომბერს შეინიშნა ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე. ამ ყველაფრის გათვალისწინებით მეორე ტური რამდენად მშვიდობიანად შეიძლება ჩატარდეს ამ ფაქტორების გათვალისწინებით? ძალიან რთულია, ნამდვილად ამის თქმა, მით უმეტეს იმ ფონზე, რაც მოხდა გუში, თქვათ, ახალქალაქში, როდესაც, თქვათ, 2 პოლიტიკური ძალის აქტივისტები ერთმანეთს ადანაშაულებდნენ პროვოკაციის მოწყობაში, თუმცა სახეზია 4 ნათემი ადამიანი, რომელთა ჯანმრთელობის მდგომარეობა
დღევანდელი მონაცემებით გაუვალეს და სინამდვილეში ეს მოხდა დაპირისპირება, როგორც ისინი ამბობენ, ანუ მართველი ძალა, როგორც ამბობს, პროვოცირება მოხდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთა მხრიდან, ხოლო ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ანუ ადგილობრივი წარმომადგენლები, რომ მათ არ მისცა მართველი პარტიის ადგილობრივი ოფისის წარმომადგენლებმა ინი საშუალება, რომ საჩივარი მიეტანათ ელემენტარულად საოლქო საარჩევნო კომისიამდე. ნუ ცალკე თემაა, როგორი ბრალდებები აქვთ მათ ახალქალაქის ოლქის თავმჯდომარესთან. ამ ფონიდან გამომდინარე, მით უმეტეს ამას წინ უძღოდა ასევე ბორჯომი ასპინძის და ნაწილი ახალქალაქის მაჟორიტარი დეპუტატის გედევან ფოფხაძის განცხადება, რომ სამოქალაქო ომის ტოლფასი იქნებოდა. ცხადია, ისეთ რეგიონში, როგორიც სამცხე-ჯავახეთია, ამ შემთხვევაში როგორც ეთნიკურ, ასევე რელიგიურ სიჭრელეს გულისხმობ, ძალიან სახიფათოა მსგავსი განცხადებების გაკეთება, თუმცა ვფიქრობ, რომ საქმე ამ დაპირისპირებამდე ნამდვილად არ მივა. რაც შეეხება კენჭისყრის დღეს, ჩვენ და სამწუხაროდ შეიძლება უნდა ვთქვა და აღინიშნოს ისიც, რომ არ იყო ნამდვილად ვთქვათ მარტივი სამუშაო იმ არჩევნების გაშუქების. ამ შემთხვევაში გულისხმობ ვთქვათ ადგილზე მისულ გადამღებ ჯგუფს, როდესაც ვთქვათ კონკრეტულ დარგოებს იღებდა და აფიქსირებდა, როგორი იყო ვთქვათ იგივე ბრჭყალებში დამკვირვებელთა რეაქცია. აი თქვენ რა ვითარებაში გიწევდათ მუშაობა, აი მედია თავისუფლების ხარისხის კუთხით მინდა უცხოებად ეს კითხვა დაგისვათ. არჩევნების პერიოდში ან თუნდაც შემდეგ, ვთქვათ თქვენი პროფესიული საქმიანობის განხორციელებისას, რაიმე საფრთხე ხო არ შეგექმნა და თუ იყო რაიმე ტიპის პრეცედენტები, რომლებიც თუნდაც არ გახმაურებულა საზოგადოდ? ძირითადად მე შემიძლია ორი უბნის, ასე ვთქვათ, მონაცემებზე გავამახვილო ყურადღება. ერთი, ეს იყო ახალციხის ერთ-ერთ სოფელში, პატარა პამაჩში, როდესაც ჩვენი გადამღები ჯგუფი, შეიძლება ითქვას, პირდაპირ გადააწყდა ეგრეთ წოდებულ აგიტატორებს, რომლებიც საარჩევნო უბნის კარებთან ისხდნენ და აღრიცხავდნენ მომსვლელ ამომრჩევალს, ვინ იყო, ასე ვთქვათ, ადამიანი, ვინ იყო შემომხაზველი 48 ნომრის და ვინ არა. უფრო მეტით, ამ ადამიანებმა პირიქით სიამაყით აღნიშნეს მედიასთან პირველ ეტაპზე, რომ იქცეოდნენ ასე, რომ კონკრეტულად 517 ამომრჩეველი იყო მათიანი და აუცილებლად საღამოს 8 საათამდე მოხდებოდა ყველა, ვთქვათ, მათი მხარდამჭერის მიყვანა საარჩევნო ურნასთან, რათა გარანტირებულად მინიმუმ 80% ხმა მაინც აიღო. ეს ციტირებ მე ამ შემთხვევაში იმ ადამიანის, ვთქვათ, ფრაზას, რომელმაც ანუ ჩვენთან მეცხრე არხის, ვთქვათ, მიკროფონთან გააკეთა მსგავსი განცხადება, პირდაპირ ვთქვათ სიამაყით, რომ ის იყო გამგებელი ამ სოფლის მუნიციპალური გაერთიანების და თქვა, რომ აუცილებლად მოხდებოდა სამთავრობო კანდიდატის მხარდაჭერა ამ 4 სოფლის მოსახლეობის მიერ. თუმცა ამს გავსი სიტუაცია ნამდვილად არ დაგხვედრია ახალციხის ერთ-ერთ უბანზე, სადაც ჩვენმა კამერამ დააფიქსირა საჯარო მოხელეები დამკვირვებლის სტატუსით. ეს იყო თურქსტები ადვოკატთა და იურისტთა ობსერვატორია, რომლის ხელმძღვანელიც, როგორც ნახეთ, არის გრიგოლ გარნიძე და შესაბამისად ეს საჯარო მოხელეების ნაწილი ყოველ შემთხვევაში ჩვენმა კამერამ სამი მათგანი დააფიქსირა, იქ იმყოფებოდა ამ არასამთავრობო ორგანიზაციის ბეიჯით, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი და ცხადია მათ არესიამოვნათ ჩვენი იქ დანახვა და პირდაპირ თქვენს, რომ არ იძლეოდნენ კომენტარს. უფრო მეტიც, დეპუტატის ბიუროში დასათმებული ერთ-ერთი თანამშრომლის დედა პირიქით მუქარაც კი დაიწყო, რომ მეცხრე არხი უბრალოდ არჩევნების შემდეგ დაიხურებოდა და არ იყო მეცხრე არხის საქმე, ვთქვათ, რა ხდებოდა კონკრეტულ უბნებზე და რატო ხდებოდა, ვთქვათ, იმ 48 ნომრიანი მაისურებით თუ მანქანებით, ვთქვათ, მყოფი მანქანების გადაღება. დიახ, ქალბატონო მაიკო, როგორც ვიცით და დარწმუნებული ვარ, მოსახლეობა რეგიონის მასშტაბით იგებს ამ ინფორმაციას და ხვდება ამ ფაქტების პირისპირ და საინტერესო, როგორ შეიძლება მსგავსი ტიპის ინციდენტები მეორე ტურზე აისახოს და მათ განწყობაზე იქნება თუ არა ეს, ვთქვათ, იგივე ნიჰილისტური დამოკიდებულება, როდესაც აი მსგავსი ტიპის თარგმავებით მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი, ხომ არ შეიძლება გამოიწვიოს ამ მოსახლეობაში ის აზრი, რომ საერთოდ თუ აქვს შეიძლება არ მევიდეს მოსახლეობა მეორე ტურზე. თუ აქვს აზრი არჩევნებში მონაწილეობის მიღებას.
როგორც ვთქვათ, ჩვენთან საუბარში ექსპერტები ამბობენ, რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის გარემო აზიანებს წინასაარჩევნო განწყობას მოსახლეობაში და დიდწილად, ვთქვათ, ზუსტად ეს შეიძლება იყოს ერთის მხრივ მოსახლეობის მხრიდან გამოხატული პროტესტი, რომ ისინი უბრალოდ აღარ მივიდნენ საერთოდ არჩევნებზე და მეორე, ვთქვათ, გამოცდილებაც არის ასევე იმ ორი წლის წინადელი, ვთქვათ, რასაც აჩვენებს ისეთი, რომ დიდწილად მეორე ტურში, ვთქვათ, ხდება უშუალოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და ძირითადად არჩევნებზე მიდიან მეორე ტურში, ვთქვათ, მართველი ძალის, ასე ვთქვათ, მხარდამჭერები. თუმცა ამ ეტაპზე ვითარება არის განსხვავებული, ძალიან რთულია, ვთქვათ, იმის თქმა, რა მოხდება, მაგრამ ერთი რაც ცხადია და ცალსახაა და ვთქვათ ამას ის ექსპერტები საუბრობენ, ვისაც აქვთ მსგავსი ტიპის არჩევნებზე ვთქვათ დაკვირვება წარმოებული, ისინი ამბობენ, რომ გაცილებით ნაკლებია ასეთ დროს ამომრჩეველთა აქტივობა თითქმის განახევრებულია. ეს ნუ რა შედეგს მოიტანს, ალბათ გავიგებთ მეორე დღესაც. დავალებებით ჩვენ ყველანი ერთად. ძალიან დიდი მადლობა ქაბატონო მაიკო ამ საუბრისთვის და ასეთი ამოწურავი პასუხებისთვის. მაიკო იველიშვილი იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.